ქვეყანაში რეგიონების მიხედვით უმუშევრობის მაღალი დონით იმერეთი სამეულშია. Ინფორმაციას საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახური აქვეყნებს. Უფრო კონკრეტულად კი ოფიციალური მონაცემებით რაჭა ლეჩხუმისა და ქვემო სვანეთის რეგიონში უმუშევრობის მაჩვენებელი 30%-ია, ქვემო ქართლში 25.2% და იმერეთში 23.1%. Არის უმუშევრობაც და პრობლემებიც არის. Nu, მე ვარ დასახმებული, მაგრამ ახალგაზრდა ხალხი, რომელიც არ არიან დასახმებულები. საქართველოში ძირითადად რასაც მე უყურებ, რა თქმა უნდა, ტოტალური უმუშევრობაა. Მე ვფიქრობ, რომ ძირითადად ვისაც ეს ამ პრობლემის მოგვარება ევალება, აი მათ უნდა იზრუნონ ამ თემაზე, მაგრამ უპირატესად უმუშევრობასთან დაკავშირებით იმას ვიტყოდი, უფრო უმჯობესია ის აღინიშნოს, რომ ერთმანეთთან ადამიანების დამოკიდებულება, მოყვასის პატივისცემა, ანუ სულიერ კუთხით რო შევხედოთ ყველაფერს, ესეც ძალიან კატასტროფულია, რაც საქართველოში ფიქრობ, რომ ამაზე გაცილებით უკეთესი უნდა იყოს, ვიდრე ახლა არის და თუ აი ამ პრობლემას მოაგვარებს და აი ამას დაფიქრდება ხალხის აბსოლუტური უმრავლესობა, გაცილებით უკეთესი მდგომარეობა იქნება ქვეყანაში ეკონომიკურათაც, მატერიალურათაც და ყველა კუთხით, როგორც ამ ნომერში. Შედარებით აღმოფხრილი ახლა პრობლემა, მაგრამ ახლა არის კიდევ, არის რაღაც უნდა მაგას, ყველაფერი კარგად არ არის და არც იქნება და ვერც იქნება. Ari, ბევრი რაღაცები ისეთი რომ აი მაგაზე და მეა სოფელი არ გვეთიდან რეგენ მაგრამ არის ახალგაზრდა უნდათ რაღაცა ვერქნეს არა გვდე გთხოვენ რას ახლა ახალგაზრდობას გთხოვენ უნდა იცოდე კომპიუტერი უნდა იცოდე რაღაცა განათლება კონდეს რაღაცა და თუ ეს შენ გაქვს გზახსნილი და ცოდნა გაქვს გზახსნილი გაქვს მაშინ ახლა ჩემი ხნის კაცი ახლა ვიღას რაღაც უნდა იმიტომ რომ მე ახლა რომ ინგლისურის სწავლა დავიწყო ჩემთვის უკვე დაგვიანებულია განათლება უნდა აუცილებელი აღარ არის რომ ჩვენ რომ წამოვწებოდით დიპლომი თავისით მოდიოდა ხო და მე მიხვიდოდი თანამდებობა და იქცეოდა ქვეყანა ამას უნდა შევეგუოთ შედარებით ეხლა ყველა თ რა თქმა უნდა ყველა ქვეყანაში შევეგუოთ ვერ აღეგონოს მართლა ქართულში კარგი არის თუნდაც ლაპარაკი. აუჯობესებულია რა თქმა უნდა, უფრო დასაქმება მეტია. ეხლა ვინემ იყო ხათ 10 წლის ვარ 12 წლის და ასე. ნენა ცდილობენ, მაგრამ ახლა ორ დღეში არც ერთი ქვეყანა არ აღშენებს. ჩვენი აღშენდება. რა თქმა უნდა, აუჯობესება უკეთესი ხალხისთვისაც და ქვეყნისთვისაც. ახლა ამდენ ფული ხარჯება ამ მოწესრიგებაში კარგია ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა, მაგრამ ხალხს თუ მეტად მიხედავენ, უფრო კარგია. ნახევარი ხალხი დასულია და უმუშევრობა რაფერი წასულია ზოგი საზოგადოება ზოგი მას ჩაოს დარჩენილია ხო? ნიც ჩაოს ისინი დარჩენილი. თქმა უნდა პირველი პრობლემა მაგარი მე თუ უმუშევარი ვარ ამ წუთი და ბევრია უმუშევრები ძალიან ბევრი შეიძლება. უმუშევრობა იმ დონეზე აღარ არის როგორც ადრე იყო რაც დრო გადის უფრო და უფრო მეტი ადამიანის დასაქმება ხდება და ისეთი პრობლემა ჩემი აზრით აღარ არის, როგორიც ვთქვათ ტერიტორიული მთლიანობა. Უფრო მე მიმაჩნია, რომ ტერიტორიული მთლიანობა უფრო მეტი პრობლემა უნდა იყოს ქართველისთვის. უმუშევრობა პრობლემა თავისავად რა. ხოლმე შეიძლება ბევრი ადამიანი უფრო მეტი დასაქმებულია თუ პირდაპირ. უბრალოდ უმუშევრობა თავისავად. რო რო ცუდი არის ეს ყველა ბიზნესისა და. რა ვიცი. შეიძლება უფრო მეტი დასაქმებულია თუ პირდაპირ. უფრო პირდაპირია. Mainz ubușeroba, da, da, upula bau. Mainz aparabis. Tu ადამიანი მორწმუნეა და ჯერ არ ღმერთის გაჩენილია, ესე იგი სიცოცხლეს მხოლოდ ღმერთი იძლევა. მაგრამ ამ სიცოცხლეს მე მოვლა და პატრონობა უნდა. ექიმი არ ზუსტად ის, რომელიც ამ სიცოცხლის ადარაჯოზე დგას და ღმერთის შემდეგ მას შეუძლია გროს შეუნარჩუნოს ადამიანის სიცოცხლე. Amitom, ეს პასუხისმგებლობა აღემატება ყველა სხვა პროფესიას. Სამი პროფესია არის სულ უფლისგანო, ეს არისო მასწავლებელიო, ექიმი და ხელოვანიო. მასწავლებელი, იმიტომ რომ მომავალთაობა ზრდისო ექიმი პირდაპირ შეჭიდული არის სიკვდილის სიცოცხლის საკითხთან და ხელოვანმა შეიძლება მთელი ერი და მთელი ახალგაზრდობა და ის მოწამლოს არასრულფასოვანი შემოქმედებით და მდარე ხელოვნებით. Ну, ექიმი თუ არ ვარ პროფესიონალად, მალევე გამომჟღავდება და იმორ ცოტა გვიან მიხვდებიან. Თუ შეიძლება რომ საერთოდ მაღალი იყოს პასუხისმგებლობა, მე არ ვაკნინებ არავის პასუხისმგებლობა, მძღოლს ნაკლები პასუხისმგებლობა ავტობუსი რომ მიყავს ან მატარებელი. არ აქვს ნაკლები პასუხისმგებლობა, მაგრამ არ ჭირდება მას იმდენი შრომა, რომ მიაღწიოს თავის პროფესიონალიზმის პიკს
და აწერტილიდან დაწერტილს ჩაიყვანოს 40 კაცი უნებლად, არ ჭირდება ამას იმდენიშნობა, რამდენიც ჭირდება ექიმს, რომ გააკეთო თუ გინდა ის 40 ოპერაცია და 40-ვე წარმატებული. ამიტომ შრომაში არის განსხვავება თუ არა. პასუხი გავდა ბოლოში საქმეს რომ გააკეთე. რა თქმა უნდა იმასაც აქვს. კონფუცი ამბობდა რომ ვინცო აკეთებსო თავის საყვარელ საქმესო, ისო არ იღლებაო. შესაბამისად არ მუშაობსო. თუ არ მუშაობ და თან ისეთ საქმეს აკეთებ, რაც გიყვარს და თან ამას შემოსავალი მოაქვს. ეს ქმნის ადამიანს ბედნიერად. ერთი ასეთ შემთხვევა მორიგეობდი მაშინ და ყავდა პაციენტი ბავშვი რა, დაცემული იყო, ხელს უკერავდი. დამასობაში მოიყვანეს შარდის მოკავებით კაცი. ერთი 10-ჯერ მოუკავდა შარდი, 10-ჯერ იყო ნაკათეტერიზაციები და არიკეთებდა ოპერაციას და ჩვეულებრივი კათეტერიზაცია იყო და როგორც კი იგზნო ვერ მოშარდა მოვიდა და გამოვხედე, აბა მე ვარო დაგელოდებიო და კარგი მეთქი დამელოდე და დარეკ ამასობაში სასწრაფო სწორნაწლავიდან სისხლენით მოყავს კაციო მიიღებთო. ხამია რა, ღამის 12 საათია და მეოთხარი მივიღებთ მოიყვანეთ მეთქი. მოიყვანეს საკაცით და დაუწინა სამ შარდის მოკავებას გვერდით ეს კაცი. სანამ ეს ბავშვი გავკერე და გავისტუმრე, გამოვაკითხე ახლა და მეთქი რა სისხდენა ასეთი რომ სასწრაფო დაჭირდა და განმოიყვანა და მეთქი ჯერ ნახავ სწორნაწლავიდან სისხდენას მეთქი. ამ კაცს ბოდიში მოუხადა შარდის მოკავებას მეოთხარი თუ თქვენ ითმენთ მეთქი, ჯერ ამ პაციენტს გავსინჯა მეთქი და პრობლემა არ არისო, მეო დაგელოდებიო და არანაირ პრობლემა არ არის. თან ამათმა ისაუბრა საერთმანეთ შეტყობა, ამაკითხა როგორი ექიმია იმ ამოთხარ რაღაცეები და მოკლედ ამის საკაცე რომ დავძარით აქეთ გასასინჯი ოთახისკენ, ეს კაცი ჩაეჭიდა ამას მეორე სერჯო მიშველეო მეშილია რაღაცა. ნუ გეშინია იმ ამოთხარ ნახე მაგრამ რაკაი ექიმია ენით მოგირჩენს ბაგას წორნაცლავი და სისწრელას. მეოთხარი ენით გაძლევა ხაფაგის მორჩენა. მოკლედ ასეთი კურიოზი შევჭა ხელში. სულ 3-4 ფასეულობა არის რაც ადამიანის არ უნდა შეერყეს, არ უნდა შეებღალოს, არ უნდა დაერღოს. ეს არის სიცოცხლე, თავისუფლება, კერძო საკუთრება და ადამიანის საკუთრება იყოს ბედნიერი, ბედნიერებისკენ სწრაფვა. იმიტომ სიცოცხლე არის ერთ-ერთი ძალიან დიდი ფასეულობა და სუსტად მის სადარაჯოზე დგას ექიმი. აი სადღაც მაგითო გზნობ ჩემ ადგილას თავს, რომ მაგის მცველი თუ ვარ და თუ შემიძლია რომ ეს ძალიან დიდი ფასეულობა დავიცვა, მიხარია გამბავი რა. მადლობა გიჩქრათ ყველაფრისთვის და კიდევ ერთხელ ვამბობ რომ მეოთხე ფესტივალი არის შეიძლება ითქვას ყველაზე გამორჩეული ფესტივალი, ყველაზე უფრო ემოციური ფესტივალი, ყველაზე უფრო საყვარელი ფესტივალი მე მგონი არა მარტო ჩემთვის, ჩვენი გუნდისთვის და უცხოელებისთვისაც. ამ კულტურული მემკვიდრეობის შესანახად, შესანარჩუნებლად, მის განსავითარებლად და გასავრცელებლად ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ და ამ საქმეში მთავარ როლს თამაშობს რა თქმა უნდა აზორ ერქომაიშვილის სახელობის ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრი. ეს ფესტივალი რამდენჯერმე ჩატარდა, მაგრამ წელს მე მინდა ჩვენმა მაყურებელმა იცოდეს, რომ ის ცოტა სხვანაირად ტარდება. ჩვენ გაგვიჩნდა იდეა, რომ მოგვეწვია ამ ფესტივალზე ის უცხოური ანსამბლები, რომლებიც თავის ქვეყანაში თავისივე ინიციატივით სწავლობს და მღერის ქართულ ტრადიციულ სიმღერას. ქართულ კულტურას ქართველი ადამიანისთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მას განსაკუთრებული ადგილი უჭირავს ყველა ქართველის ცხოვრებაში. ჩვენ ისტორიასაც რომ გადავხედოთ, ძალიან კარგად ჩანს, რომ როგორ შეინარჩუნა და გადაარჩინა ქართველმა ჩვენი არამატერიალური კულტურული ძეგლები, რასაც ქართული ტრადიციული გალობა ქვია. ფოლკლორის საერთაშორისო ფესტივალი, რომელიც ასევე ბატონი აზორ ერქომაიშვილის იდეით დაფუძნდა, რომლის მთავარი ორგანიზატორი და სულისჩამდგმელი არის ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრი და მთავარი მხარდამჭერი არის კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრო. საქართველოს ქართული ფოლკლორი არის ჩვენი იდენტობის ნაწილი, მოიაზრება როგორც სიმღერა, ცეკვა, ზეპირსიტყვიერება, თამაშობები, კულინარია. ფოლკლორი ეს ჩემთვის არის ცოცხალი არსება, როგორც ადამიანი, მრავალმჟამიერი, მთელი სული და გულია მასში ჩადებული, ერთობლიობა, სადაც ძირითადად გამოხატავენ ამა თუ იმ კუთხის, ამა თუ იმ ქვეყნის, ამ
ისტორიას. ლოხუმის დაგემოვნება და მირთმევა ხდება ჩვენი ენდემური თუთის ხისგან მომზადებული თუთისგან, ბაქმაზისგან და თაფლისგან. დღეს მინდა შემოგთავაზოთ მასტერკლასები, რა თქმა უნდა, და გაგაცნოთ ჩვენი მესხური ტრადიციული პურფუნთუშეულება, როგორ მზადდება და როგორ ცხვება. შემდგომ ნახავთ მესხურ ტრადიციულ ქვის ფურნეში შეშაზე. ჩვენ იცით, რომ ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრს 30 სალოდვარო სკოლა გახსნილი და დაფუძნებული ერთ-ერთი არის ახალციხეში და ასევე ამ სალოდვარო სკოლის მასწავლებელია ჩვენი მეგობარი, გამორჩეული ქართველი ზაზა თამარაშვილი. ხო, მე გახლავართ ზაზა თამარაშვილი. ფოლკლორულ ანსამბლ მესხეთის ხელმძღვანელი. ქალაქი ახალციხე, ახალციხის ციხე, ისტორიული მესხეთის ცენტრი, ადგილი, სადაც მრავალი კულტურის შერწყმა ხდებოდა და ქალაქი, სადაც მართლაც იქმნებოდა უნიკალური კულტურა, მათ შორის ფოლკლორი, რომელიც დღევანდელ დღემდე მოვიდა და დღეს ჩვენ ვამაყივართ იმით, რაც იმ კულტურის ნაწილით, რაც მესხეთი, რასაც მესხური კულტურა ქვია და კულტურა, რომელიც არის ჩვენი ქვეყნის კულტურის მნიშვნელოვანი ნაწილი. დღეს ფოლკლორის საერთაშორისო ფესტივალის ფარგლებში ჩვენს უცხოელ სტუმრებს შევხვდით და ჩატარდა პრეზენტაცია ფოლკლორის ცენტრის შესახებ. ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრი ყოველთვის მჭიდროდ თანამშრომლობს თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიასთან, სადაც ქართველმა და უცხოელმა მეგობრებმა და ანსამბლებმა შეასრულეს ქართული ტრადიციული სიმღერები. დიდი მადლობა მინდა უთხრა ფოლკლორის საერთაშორისო ფესტივალის საქართველოს მონაწილეებს, ჩამობრძანებულ სტუმრებს უცხოეთიდან, ასევე ქართველ ანსამბლებს, რომლებიც ჩამობრძანდნენ და მართლაც ერთი დაუვიწყარი დღე აჩუქეს ჩვენს ქალაქს. ფილმის მაყურებელი მე დარწმუნებული ვარ, ისე ამოვნებს ამ მოგზაურობით და ეცოდინება, რომ ქართული კულტურა არამხოლოდ საქართველოში, არამედ უცხოეთშიც ძალიან პოპულარულია. მთავარია ეს ჩვენ დავინახოთ, ხელი ჩავჭიდოთ და განვავითაროთ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადაუხადო კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროს, ახალციხის მუნიციპალიტეტის მერიას, ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის ყველა თანამშრომელს და მთელ გუნდს, ვინც დიდი შრომა გასწია ამ ფესტივალის მაღალ დონეზე ჩატარებაში. ისტორიაში პირველად ევროპის ჩემპიონატზე ფიგურულ მოციგურავეთა ქართველმა წყვილმა ვერცხლის მედალი მოიპოვა. ლიეტუვის ქალაქ კაუნასში მიმდინარე ევროპის ჩემპიონატზე ფიგურულ ციგურაობაში სპორტულ წყვილებში ანასტასია მეტელკინა და ლუკა ბერულავა მეორე საპრიზო ადგილზე გავიდნენ. ქართულმა წყვილმა მოკრე პროგრამა კარიერისთვის სარეკორდო 71.30 მიასედი ქულით პირველ ადგილზე დაასრულა, მეორე ასპარეზობაში კი თავისუფალ პროგრამაში მათ 124.84 ქულა მოაგროვეს და ორი პროგრამის შედეგად 186.14 მიასედი ქულით ვერცხლის მედლები დაიმსახურეს. ჩემპიონატის პირველ ადგილოსანმა იტალიურმა წყვილმა ქართველებს 3.5 მიასედი ქულით აჯობა. აღსანიშნავია, რომ ქართული ფიგურული სრიალის ისტორიაში ანასტასია მეტელკინა და ლუკა ბერულავა პირველი სპორტული წყვილია, რომელმაც ევროპის ვიცე-ჩემპიონის ტიტულის მოპოვება შეძლო. უნდა აღინიშნოს ისიც, რომ უფროსი ასაკის კატეგორიაში ევროპის ჩემპიონატზე წყვილმა პირველად იასპარეზა.